ალო! ჩემი ძმა. მე მეუბნებით? ხო, შენ გეუბნები რა. რაშია საქმე? გისმენთ? რომელ უბნელი ხარ? მე აი 123 და 147 ნომერი ავტობუსი რომ აჩერებს, ბოლო გაჩერებაზე. აი იმ უბნელი ვარ. ერთი წუთით დამელოდე რა მან ჩემი ძმა რა. კი ბატონო. დამელოდე ძამიკო. ავტობუსი რო აჩერებს, იქ ბოლო გაჩერება. დიახ, აი ბოლო გაჩერებაზე ავტობუსი, აი იმ უბნელი. ავტობუსით დადიხარ, ჩემი ძმა? დიახ, მე იცით საზოგადოებრივი ტრანსპორტით ვმოძრაობ. თუ დედიკო ფულს მომცემს, ხანდახან ტაქსითაც დავდივარ. დიახ. დედიკო მოგცემს ფულს. დედიკოს ბიჭი ხარ, ბიჭო? დიახ, დედიკოს ბიჭი გახლავართ. აბა მეზობლის ხომ არ ვიქნები? ფული რამდენი გაქვს ჯიბეში? რომელ ჯიბეში? მარცხენაში თუ მარჯვენაში? მარცხენაში. მარცხენაში არა მაქვს. მაშინ მარჯვენაში. მარჯვენაშიც არა მაქვს. ჩანთაში რა გაქვს? წიგნები? მომეცი ერთი წუთი. ინებეთ. როგორ იხსნება ნუ? აი. აი წიგნი. წიგნი, თო. რა მაგარია. აუ ბიჭო, ეს რა წიგნია, თო ნახატები არ არის ვაფშე. არა, ამაში ნახატები არ არის, ჩემო ბატონო. ეს უმაღლესი მათემატიკის წიგნია. უმაღლესი მათემატიკა. დიახ. აბა რა წიგნია თო ვაფშე წიგნი არ არის რა. მე ისა ხურდა დატოვე ძამიკო და წადი რა. იცით, ფული არა მაქვს. ფულის მაგვირად სხვა რამე რო დავტოვო შეიძლება? სხვა რამე? ხო. აა რამ-დარი-რო. დიახ, დიახ. ნერარი რამ-დარი-რო. რარი-რარი-რა. ბიჭო, შენ რა მე ღადავები თო? არა ბატონო. შენ იცი მე ვინ ვარ? არა, ვინ? ვინ? ვინ და ყველა გაჭირებული და გაუბედურებული ჩემთან მოდის. აა, თქვენ ალბათ თინა ხართ მესამე სართულიდან. ვინ თინა თო? იმასთანაც ყველა.